მაგალითად გორში და გორის რაიონში ვაკვირდები ტენდენციას, თუმცა ხშირად ვსტუმრობ დედაქალაქს, სამკურნალოდ დავდივარ და საზოგადოებასთან, მოსახლეობასთან ურთიერთობა მაქვს და გორში და გორის რაიონში რაც არ მომწონს და რაც მწყინს, ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს რუსეთის პრეზიდენტს პუტინს და თვითონ რუსეთს. Mizezi, rocea ezi da, halx da e kit hebi, aba vașli s-a dat gaupido. Vașli ara sam șoblo, da, arzuinu ara sam șoblo. Da, me rad s-a axene în film și romaris rume, minda ceavana culume, zdidih ni snapi crimax, mașin de grad, tamauki de bluba gamuat schada sa cartelul. Ger mașin max, napi crirom, rusetic bazaze, metviton arminda, damoki de bulivigo. Ესე იგი, ვაშლის გარდა მაქვს ისეთი პროდუქცია, რომელიც ადგილზე გაიყიდება და რომელიც საზღვარგარეთაც გავა. Მაგალითად, ჟოლო, ჩემი მიდის ნაწილი ბათუმის ბაზარზე, ნაწილი მიდის თბილისის ბაზარზე და ნაწილი მიდის მაცივრებში. იყინება და იქიდან ვიცი, რომ მიდის ევროპულ ბაზარზე. Მე არ მონაწილეობ, მაგრამ ჩემი პროდუქცია ამაში მონაწილეობს. Კაკალი რომ გაიზრდება და მექნება კაკალი მთლიანად ან თვითონ ნიგოზი, ის წავა არაბეთში, მე ამაზე მაქვს გათვლა. Მე ამას ვფიქრობ. Მე როგორც გლეხი კაცი, როდესაც ამაზე ვფიქრობ, რომ ჩემი ეკონომიკა არ იყოს ჩემი შემოსავალი რუსეთზე დამოკიდებული, ამაზე უფრო მეტად უნდა ფიქრობდეს სახელმწიფო. Უნდა ფიქრობდეს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო. Არ უნდა იყოს არც ღვინის მხრივ დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე, არც ბორჯომზე უნდა იყოს დამოკიდებული რომ მაინც და მაინც რუსეთის ბაზარზე. Ეს ჩემი მწირი მხედველობის თვალთახედვის არეში ჩანს ისე, რომ საქართველოს ხელისუფლება განგებ აბამს ქართულ ეკონომიკას რუსულ ეკონომიკასთან, გარკვეული პოლიტიკური მოსაზრებების გამო. Ეს ალბათ სამომავლოდ რაღაცაზეა გათვლილი და რაზეა გათვლილი, ეს შეიძლება არც იყოს რთული მისახვედრი. Აი, ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფომ პირველ რიგში, რომ არ იყოს დამოკიდებული რუსულ ბაზარზე და მაშინ, როდესაც ხშირად დაუკეტია რუსეთს ბაზარი და გვიზარალია პირადად მე და მთლიანად ნახევარ საქართველოს უზარალია. Ჩვენ აგრარული ქვეყანა ვარ, ჯერჯერობით მრეწველობა ისეთ დონეზე ვერ გვაქვს განვითარებული და მარტო რუსეთის ბაზარი ჩვენ დაგუპავს. Unde au avut ისო სხვა ბაზრები.